ჩარლი ჩაპლინი, ადამიანი, რომელმაც კინო ხელოვნებად აქცია. მისი სახელი დღემდე იუმორისა და ემოციური კინოს სიმბოლოა. ჩაპლინი 1889 წელს დაიბადა ლონდონში და ბავშვობა სიღარიბეში გაატარა, რამაც მის შემოქმედებაზე დიდი გავლენა მოახდინა. ბავშვობიდანვე სცენაზე მუშაობდა და მალევე გამოჩნდა მისი უნიკალური ნიჭი. ჰოლივუდში მან შექმნა ლეგენდარული პერსონაჟი ღრმა წანწალა. ქუდით, ჯოხით და უცნაური სიარულით მსოფლიო მის მალევე შეიყვარა, თუმცა მისი ფილმები მხოლოდ სასაცილო არ იყო, ის საუბრობდა სიღარიბეზე, უსამართლობასა და ადამიანურ ტკივილზე. ჩაპლინის ყველაზე ცნობილი ფილმებია ბიჭუნა, ახალი დროება და დიდი დიქტატორი. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ფაშიზმისა და ჰიტლერის წინააღმდეგ გადაღებული ძლიერი სატირა დიდი დიქტატორი. ჩარლი ჩაპლინი 1977 წელს გარდაიცვალა, მაგრამ მისი გავლენა კინოს სამყაროში დღემდე განუზომელია. ჩაპლინმა დაამტკიცა, რომ იუმორი შეიძლება იყოს სევდიანიც, ღრმაც და დაუვიწყარიც. ვრცლად საიტზე ცნობისთვის წერტილი კომ.